სკოლის გამოსაშვები გამოცდები დღეს დასრულდა. დამამთავრებელი კლასის მოსწავლეებმა დღეს ბოლო მათემატიკის გამოცდა ჩაბარეს. გამოცდები 21 მაის ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდით დაიწყო და დღეს დასრულდა. როგორ აფასებენ მე-12 კლასელები 2017 წლის გამოსაშვებ გამოცდებს და როგორ წარიმართა ქვემო ქართლის რეგიონში საგამოცდო პროცესი, ნახეთ გვანცა სანაესა და გიორგი გოლიჯაშვილის სიუჟეტი. 2017 წლის სკოლის გამოსაშვები გამოცდები დასრულდა. დამამთავრებელი კლასის მოსწავლეებმა დღეს გამოცდა მათემატიკაში ჩააბარეს. იმისთვის, რომ საატესტატო საგანი ჩაებარებინათ, მე-12 კლასელებს მინიმუმ 5.5 მეათედი ქულის მიღება ევალებოდათ. ქრონიკა დაინტერესდა, როგორ წარიმართა საგამოცდო პროცესი ქვემო ქართლის რეგიონში და როგორ აფასებენ მე-12 კლასელები 2017 წლის გამოსაშვებ გამოცდებს. ჩვენს ობიექტივში მოხვედრილი აბიტურიენტები აღნიშნავენ, რომ საგამოცდო პროცესი ყოველგვარი ხარვეზების გარეშე მიმდინარეობდა. მათი თქმით, გამოცდაზე მოცემული საკითხები მაქსიმალურად პროგრამული იყო. მათემატიკის გამოცდაში არ იყო ძალიან რთული კითხვები, ყოველ შემთხვევაში მე არ შემხვედრია რაღაცა ისეთი, რისთვისაც თავის გართმევა ვერ შევძელი. იყო პროგრამული, ვთვლი, რომ არ გაცდენია იმ ფარგლებს, რაც სკოლაში ვისწავლე 12 წლის განმავლობაში, და რა თქმა უნდა, იყო ძალიან მარტივი კითხვებიც, რომლებზეც დაფიქრებაც არ გჭირდება ალბათ, და იყო კითხვები, რომლებზეც დამჭირდა 5-10 წუთი, რომ საბოლოო პასუხამდე მივსულიყავი. მათემატიკაზე შედარებით დიდი ხანი დაჭირდა, ყველა საათზე მეტი იჭდა თითქმის ყველა ბავშვი. რთული შეკითხვები არ ყოფილა, მარტივი შეკითხვები იყო იმისთვის, რომ გადაგელახა ზღვარი და რაღაც საშუალო ქულა დაგედო შვიდიანრო, მაგრამ ანუ შედარებით რთულდებოდა მე მაღალ ქულაზე. მე მაგალითად ჰუმანიტარი ვარ და მათემატიკას კარგად არ ვიცი, მაგრამ მაინც ანუ საშუალო ქულა გამოვიტანე. 1500-ზე მეტ სკოლაში ჩატარდა გუშინ გამოცდა ისტორიაში, შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ინფორმაციით. მოსწავლეების დაახლოებით 95%-მა ბარიერი უპრობლემოდ გადალახა. დამთავრებელი კლასის მოსწავლეები ისტორიის გამოცდასაც აფასებენ. იმის მიუხედავად, რომ არ ვაპარებ ისტორიას, საკმაოდ ნორმალური კითხვები იყო. იყო მარტივი კითხვებიც, რთულიც, მაგრამ ცოდნით კარგად გავარქვიტე. პროგრამულიც იყო და თუ მიყო ლოგიკაზე დაფუძნებული კითხვებიც. ისტორიაში იყო თარიღებიც და იყო მნიშვნელოვანი ისტორიული პირებიც უნდა გცოდნო და ალბათ და რაღაც ლოგიკურად უნდა დაგეკავშირებინა ერთმანეთთან ეპოქის და დროის მიხედვით, იმიტომ რომ მე არ ვაბარებ ისტორიით და ძალიან ბევრი რამე არც ვიცი, მაგრამ რაღაცა ლოგიკურად შეიძლებოდა რომ მისულიყავი პასუხამდე. იყო უფრო ზოგადი შეკითხვები, რომლებისთვისაც რაღაც ანუ დიდი დაწვრილმანება და ანუ ისტორიის დიდი ცოდნა არ ჭირდებოდა, ზოგადად შეგეძლო გაგეცა პასუხი. ხარვეზებს, ტექნიკურ ხარვეზებს არ ქონია ადგილი, ყველა შევდიოდი ჩვენ დროზე, არც გაუჭედავს თითქმის არცერთ ბავშვთან კომპიუტერს და ექსცესების გარეშე შეაირა ყველაფერმა. პროგრამული მასალა იყო, უბრალოდ იყო ძირითადად ალბათ ანუ ანტიკური ხანაც იყო, რაღაცა საშუალო ცოდნაზე იყო გათვლილი. რამდენად გამართულად მიმდინარეობდა საგამოცდო პროცესი ქვეყნისა და ჩვენი რეგიონის მასშტაბით? ქრონიკამ საკითხზე კომენტარი შეფასებისა და გამოცდების ეროვნულ ცენტრს თხოვა. როგორც უწყებაში აცხადებენ, ქვეყნის მასშტაბით საგამოცდო პროცესმა ნორმების ფარგლებში ჩაიარა. ფორსმაჟორული სიტუაცია არცერთ სკოლაში არ შექმნილა. შესაბამისად, მე-5 სარეზერვო დღის დამატება აუცილებელი არ გახდა. მე-12 კლასელთა საატესტატო გამოსაშვები გამოცდები, რაც შეეხება ისტორიას, დაახლოებით 95%-მა წარმატებით გადალახა ბარიერი მოსწავლეებისა, ხოლო მათემატიკის გამოსაშვები ჯერ არ დასრულებულა, მაგრამ ვფიქრობ, რომ აქ 85%-ზე მეტი ალბათ გადალახავს ბარიერს. რაც შეეხება თვითონ ამ პროცესის წარმართვას, საერთო ჯამში ორგანიზებულად და შეუფერხებლად მიმდინარეობს ეს პროცესი ყველგან და მათ შორის ქვემო ქართლში ძალიან მშვიდად და ორგანიზებულად მიმდინარეობს. რაიმე ისეთ სერიოზულ შეფერხებას, რომელიც გამოიწვევდა პროცესის შეჭერებას ან გართულებას, ადგილი არ ჰქონდა. რუსთავის საჯარო და კერძო სკოლებში სულ 1321 მე-12 კლასელი ირიცხება. მათგან გამოცდებში 1222 მონაწილეობდა. მათ ვინც ზღვარი გადალახეს, ახლა უკვე წინ ეროვნული გამოცდები ელოდებათ, რომელიც 3 ივლისს დაიწყება.